სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშის წარდგენა პარლამენტში დაახლოებით 2 საათში სესიის ფარგლებში სამსახურის უფროსი კანონმდებლების წინაშე გამოვა. დოკუმენტი სამი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე უკვე განიხილეს 53 გვერდიანი ანგარიში დეპუტატებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირველმა მოადგილემ წარუდგინა. მთავარ საფრთხედ რუსეთის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია და მნიშვნელოვან გამოწვევად ჰიბრიდული ომი დასახელდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გასული წლის ანგარიშის მთავარ აქცენტებს და სხდომის დეტალებს პირდაპირ ეთერში მანანა დევაძე გაგვაცნობს. მანანა, გისმენთ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გასული წლების მსგავსად საქართველოსთვის ნომერ პირველ საფრთხედ კვლავ რუსეთის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ოკუპაციას ასახელებს და ყველა უკანონო ფაქტზე, მათ შორის რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ საქართველოს ორი მოქალაქის მკვლელობაზე, ასევე უკანონო დაკავებებზე და განგრძობით ბორდერიზაციაზე მიუთითებს. საანგარიშო პერიოდში უკანონო ბორდერიზაციის 39 შემთხვევა დაფიქსირდა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკანონო პატიმრობაში საქართველოს 8 მოქალაქე რჩება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირველი მოადგილის ალექსი ბატიაშვილის განცხადებით, ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსეთი ანექსიურ ქმედებებს აგრძელებს და ამის დასტურად ბიჭვინთის აგარაკების რუსეთისთვის გადაცემა და სოხუმის აეროპორტის აღდგენის საკითხი დასახელდა. 2023 წელს საქართველოს სახელმწიფოს ეროვნული უსაფრთხოების კუთხით ყველაზე დიდ საფრთხეს კვლავ რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების ოკუპაცია და მისი თანდევი პროცესები წარმოადგენდა. რუსეთ-უკრაინის ომის მიუხედავად საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკანონოდ განთავსებული რუსეთის საოკუპაციო ძალა გასული წლების მსგავსად კვლავ აქტიურად ახორციელებდა უკანონო სამხედრო აქტივობებს, მათ შორის უკანონო სამხედრო ცნებსა და პირადი შემადგენლობის როტაციას. ანგარიშო პერიოდში საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში რუსეთი აწარმოებდა ანექსიისკენ მიმართულ პროცესს, რაც რამდენიმე მიმართულებით გამოვლინდა. მათ შორის განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ოკუპირებულ ბიჭვინთანში არსებული ეგრეთ წოდებული სახელმწიფო აგარაკის რუსეთის საკუთრებაში გადაცემის ფაქტი. საყურადღებოა, რომ აღნიშნული პროცესი 2022 წელს დაიწყო, რასაც თავდაპირველად ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრების საზოგადოების მხრიდან დიდი წინააღმდეგობა მოჰყვა. თუმცა 2023 წლის ბოლოს გადაცემის პროცესს ოპოზიციის ლიდერების დიდმა ნაწილმაც დიდი უჭირა მხარი. ჩვენი შეფასებით ბიჭვინთის აგარაკის გადაცემას რუსეთისთვის პრინციპული მნიშვნელობა ჰქონდა. აღნიშნული პროცესის რუსეთის სასარგებლოდ დასრულებით მოსკოვმა დემონსტრირება მოახდინა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მისი ინტერესების წინააღმდეგ ნებისმიერი პროტესტი უშედეგოა. 2023 წლის 4 ოქტომბერს გავრცელდა განცხადება ოკუპირებული ოჩამჩირის რაიონში რუსეთის ფედერაციის სამხედრო საზღვაო ფლოტის მუდმივი ბაზირების პუნქტის შექმნის შესახებ. გასათვალისწინებელია, რომ ოკუპირებული ოჩამჩირის პორტის აკვატორიის სიმცირისა და რთული ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გამო მოცემულ ეტაპზე იქ რუსეთის სამხედრო ფლოტის სხვილგაბარიტიანი საბრძოლო ხომალდების დისლოცირება და მათი მომსახურება ნაკლებად სავარაუდოა. საოკუპაციო ძალის ანექსიური პოლიტიკის ფარგლებში უნდა აღინიშნოს და განხილულ იქნეს რუსეთსა და აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმს შორის ხელმოწერილი ეგრეთ წოდებული შეთანხმება ოკუპირებული სოხუმის აეროპორტის აღდგენასთან დაკავშირებით, რომლის მართვის უფლება დიდწილად რუსეთის ფედერაციის ხელში იქნება. უსაფრთხოების კუთხით არსებული ვითარება განსაკუთრებით დამძიდა 2023 წლის ნოემბერში, როდესაც რუსეთის საოკუპაციო ძალის წარმომადგენლებმა საოკუპაციო ხასთან ცეცხლასროლი იარაღიდან მიყენებული ჭრილობის შედეგად მოკლეს საქართველოს მოქალაქე თამაზ გინტური. ოკუპაციის შედეგად საქართველოს მოქალაქის კვლობის კიდევ ერთი ფაქტი დაფიქსირდა. ოკუპირებული გალის დროებითი მოთავსების ეზოლოტოში მიღებული ფიზიკური დაზიანებების გამო სოხუმის საავადმყოფოში გარდაიცვალა ვიტალი თემურ კარბაია. 2023 წელს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკანონო დისლოცირებული რუსეთის უშრობის ფედერალური სამსახურის დანაყოფები განაგზობდნენ ადგილობრივი მოსახლეობის უკანონო დაკავების პრაქტიკას. 2023 წლის განმავლობაში ცენტრალური ხელისუფლების ძალისხმევის შედეგად ხანგრძლივი უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლდნენ კახაბერ ნათაძე და მამუკა ჩხიკვაძე. ზეუნაშვილის პარალელურად საოკუპაციო რეჟიმების უკანონო პატრულობაში დაღუპული ირაკლი კვარაცხელიასა და დავით ბაშარულის, ასევე საოკუპაციო ძალების მიერ მოკლული არჩილ ტატუნაშვილისა და გიგა ოთხოზორიას საქმეების მიმართ ადგზე სამართლის აღსრულება კვლავ შეუძლებელი იყო. საანგარიშო პერიოდში საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება განაგზავდა სხვადასხვა საერთაშორისო ფორმატში დანაშაულთა მიმართ სამართლის აღსრულების საკითხის მოთხოვნას. ამ კუთხით ხაზგასასმელია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს 2023 წლის გადაწყვეტილება, რომლითაც გიგა ოთხოზორიას ყველობის საქმეზე რუსეთის ფედერაციას სიცოცხლის უფლების დარღვევა დაუდგინდა. საანგარიშო პერიოდში თავისუფალი გადაადგილების შეზღუდვისა და საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებაზე ზეწოლის მიზნით საოკუპაციო ძალა აქტიურად განაგზობდა უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესს. 2023 წელს ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მიმართულებით დაფიქსირდა ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის 39, ხოლო ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით 3 შემთხვევა.
Սուսիս 2023 წლის անգარიში ოკუპაციის გარდა ერთ-ერთ მნიშვნელოვან საფრთხედ ჰიბრიდული ომიც სახელდება 53 გვერდიან ანგარიში განსაკუთრებული აქცენტი ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ ჰიბრიდულ ომზე და დეზინფორმაციის კამპანიის კუთხით არსებულ გამოწვევებზე კეთდება, რომლის მიზანიც სუსის ინფორმაციით ქვეყანაში ანტიდასავლური განწყობების გაგვევა, ასევე ევროინტეგრაციის შეფერხება სტრატეგიულ მოკავშირეებთან ურთიერთობების დაზიანება, ქვეყნის იმიჯის შელახვა და ქვეყანაში პოლარიზაციის გაღრმავება იყო. ამასთან სუსის ანგარიშო პერიოდში ყურადღებას არ შემდგარ სამოქალაქო დაპირისპირებაზე ამახვილებს, რომლის საბოლოო მიზანიც კანდიდატის სტატუსის ვერ მიღების შემთხვევაში ხელისუფლების ძალისმიერი გზით შეცვლა იყო. ამ საქმეზე სულში გამოძიება ჯერ კიდევ გრძელდება. Საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მიმდინარე გამოძიების ფარგლებში მიღებული ინფორმაციით, საქართველოს ტერიტორიასა და მის ფარგლებს გარეთ მოქმედი პირთა გარკვეული ჯგუფი 2023 წლის ოქტომბერ-დეკემბერში საქართველოში გეგმავდა დესტაბილიზაციისა და სამოქალაქო არეულობის მოწყობას, რომლის საბოლოო მიზანი ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლა იყო. ანეშვილის შტკების გასანეიტრალებად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური სხვა კომპეტენტურ უწყებებთან კოორდინაციით ახორციელდა ყველა საჭირო პრევენციულ ღონისძიებას. გამოიკვეთა 4 ქვეყნის სპეციალური სამსახურებთან დაკავშირებული პირების ცდელობები საქართველოში მოქმედ მედია საშუალებებსა და ცალკეულ ჯგუფებთან ურთიერთობების ჩამოყალიბებისა და მათი საკუთარი ინტერესებისთვის გამოყენების მიმართულებით. 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონდაზერვითი საქმიანობის ფარგლებში გამოვლინდა, რომ უცხო ქვეყნის სპეციალური სამსახურების ინტერესს წარმოადგენდა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური და სოციალურ-ეკონომიკური პროცესები, საზოგადოებრივი განწყობები, პოლიტიკური პარტიების რეიტინგები და 2024 წელს დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნებში მათი გამარჯვების შანსები. 2023 წელს საინფორმაციო ომის ფარგლებში სხვადასხვა ძალების მიერ წარმოებული კამპანიის ძირითად მიზანს წარმოადგენდა ქვეყანაში ანტიდასავლური განწყობების გაღვივება, საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესის შეფერხება, სტრატეგიულ მოკავშირეებთან პარტნიორული ურთიერთობების დაზიანება, საქართველოს როგორც დემოკრატიული და ცალური ფასეულობების მატარებელი, ქვეყნის იმიჯის დისკრედიტაცია, სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ საზოგადოების უნდობლობისა და უკმაყოფილების გაზრდა, ასევე საზოგადოებაში პოლარიზაციის დონის ამაღლება. ხაზასასმელია ის გარემოება, რომ საანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა ცალკეული მედია საშუალებების მხრიდან, ასევე სოციალური ქსელებისა და ინტერნეტ სივრცის გამოყენებით მიზანმიმართული პროვოკაციული განცხადებები, რაც ეთნიკური და რელიგიური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში უმაყოფილების მუხტის გაღვივებისა და დაპირისპირების პროვოცირების საფრთხეს ქმნიდა. სამი კომიტეტის ხდომა ბატიაშვილის მოხსენების შემდეგ დაიხურა და კითხვა-პასუხი დახურულ ფორმატში გაგრძელდა. საკითხის განხილვას საპარლამენტო ოპოზიციის მხოლოდ მცირე ნაწილი ესწრებოდა, რადგან ოპოზიციის დიდი ნაწილი ამ დრომდე ბოიკოტის რეჟიმშია. 2023 წლის ანგარიშის მმართველი გუნდი და ოპოზიცია არაერთგვაროვნად აფასებს ოპოზიცია ანგარიშის იმ ნაწილს, რომელიც ხელისუფლების ძალისმიერი გზით შეცვლას და ანტიდასავლური განწყობების გაღვივებას ეხება. სუსის პოლიტიზირების მცდელობა დაფასებს მართლ გუნჩი კი ფიქრობენ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიში მოყვანილი გამოწვევები და საფრთხეები დღესაც აქტუალურია და სუსი მათ განეიტრალებას აქტიურად ცდილობს. დღეს საკომიტეტო ფორმატის შემდეგ სუსის 2023 წლის ანგარიშს პარლამენტის ხდომაზეც განიხილავენ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროს გრიგოლ ლილუაშვილს საკანონმდებლო ორგანოში დაახლოებით 2 საათში ელოდებიან. მადლობა მანანა. მანანა დევაძე იყო პირდაპირ ეთერში.